მოვესალმავთ მთავარი სტიჩი. პირველ რიგში არ შეიმჩნიოთ ჩემი სკინი. უბრალოდ ეგეთი თამაში ვარ შესული, მომინდა უცებ. და მაგიტომ დავასტოპე და მოგესალმებათ ისევ ერთხელ სტიჩი და ძალიან კაი ამბავი მაქვს, რადგან დავბრუნდი. გთხოვთ დავილაცოთ, რადგან მომილოცოთ, გთხოვთ რომ დავბრუნდი. იმედია ყველას გაგეხარდებათ, იმედია აქტივი კიდე მექნება, თორე აუცილებლად კიდე მერე წავალ, ოღონდ ეს იქნება ბოლო დაბრუნება. მე ელენე არ ვიყავ, კაცო, ეს იქნება ბოლო დაბრუნება. კარგით, ბოდიშით, დღეს ვარ გახარებული, რადგან თბილისში დავბრუნდი. Yes! გუშინ იმდენი ვიმოგზავრე, ვლოგიც კი არ გადავიღე. არა და ძალიან მინდოდა, ძალიან ვლოგი ძალიან მინდოდა. მაგრამ სამწუხაროდ ვერ გადავიღე. რავი, ახალი რა მოგიყვეთ. ფიზიკურად რო დავბრუნდი, ტოკაპოკების ვიდეოებიცაც გადავიღებ. სკინი არ მაქვს რო ბუხები თუ რამე. არ მაქვს, თორე მინდა. ისე ხალხო, ანუ ერთი სურვილი მაქვს და თუ ამისრულებთ, აი მართლა თქვენ რასაც გინდათ, მართლა გისრულებ და ყველაფერს ვიზამ, რასაც გინდათ. ოღონდ რთული საკითხვები არ დამისვათ, გთხოვთ. გთხოვთ, რომ თუ გაქვთ ლობუქები, ცამილიცქოთ. მე თვითონ არ მაქვს. აი მერე მართლა ყველაფერს აგისრულებთ. რასაც მეტყვით, ოღონდ რთულ, კაი, რთულებსაც აგისრულებთ. გთხოვთ, რომ ოღონდ რობუხები ჩამირიცხოთ. ანუ ძალიან მინდა რობუხები ანუ ძალიან მინდა რობუხები პირველ რიგში და ანუ მეორე რიგში, ანუ TikTok-ში აღარ ვარ. რადგან სად ოი რადგან ის დამბლოკეს და ანუ ვეღარ ვიღებ მონაწილეობას და გთხოვთ, რთულებსაც შეგისრულებთ. ოღონდ დედეზე რაღაცები არა. დედების გარეშე. თორე მალე მართლა წავალ TikTok-იდან. აუ რატო გადავალ კიდე TikTok YouTube-იდან მე მართლა წავალ, ოღონდ სამუდამოდ. დედეზე ფრენქები არ გამაგონოთ. ვინ მიმატებს? სულ ელი, კაი დავიმატოთ. ნუ შეიძლება ჰაკერი იყოს, მაგრამ მე წავშლი უცებ. უბრალოდ წიგნს ავიღებ და წავალ. ხო, და რა მინდოდა მეთქვა? კიდე, ხო რა მინდოდა მეთქვა? აი, დიდო. ეს სტრესი ყველა ბუნებია. გათამაშებები მექნება, როცა რობუხებს ჩამირიცხავთ. 25-იც ან 5-იც მეყოფა. და თუ ბევრს ჩამირიცხავთ, მართლა გავათამაშებ ხოლმე რობუხებს. ემაილს ჩემ ძმას ვეტყვი და მეტყვის და არის სახელი თუ ემაილი თუ სახელი მჭირდება დამიწერეთ კომენტარებში აუცილებლად და ხო, ემაილს და სახელსაც გეტყვით. ოღონდ პაროლის გარეშე. პაროლი მიხვდები, რომ ეგრევე ხარ ჰაკერი. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა 137 გამომწერისთვის. ერთმა გოგონამ დამიწერა ერთი შანსი გთხოვო. ერთი შანსი მიიციო. დამიწერა და მის გულისთვის, აი ისე რამეს ვიტირე და მე თქვი, კაი, ერთ შანსს მივცემ და всё მეთქი რა. და всё, ერთი შანსიც და всё. და სულ ეს მინდოდა მეთქვა და ნახვამდის..